საფრანგეთის პარლამენტის ქვედა პალატამ კანონპროექტი დაამტკიცა, რომელიც დაწყებითი და საშუალო კლასის მოსწავლეებს სკოლაში სმარტფონით სარგებლობას უკრძალავს. კანონპროექტის ინიციატორი განათლების სამინისტრო იყო. უწყებაში მიიჩნევენ, რომ მისი მიღების შემთხვევაში ბავშვები გაკვეთილებს უფრო მეტ ყურადღებას დაუთმობენ. გარდა ამისა, ეს მოსწავლეებს პორნოგრაფიის ყურებისგან დაიცავს. საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა მსგავსი კანონის შემოღების პირობა წინასაარჩევნო კამპანიის დროს დადო. ქვედა პალატის შემდეგ დოკუმენტი სენატმა უნდა დაამტკიცოს. თუ კანონს სენატორებიც დაუჭერენ მხარს, ის ზალაში უკვე სექტემბერში, ახალი სასწავლო წლის დაწყებისთანავე შევა. 2016 წელს ჩატარებული გამოკითხვის თანახმად 12-დან 17 წლამდე მოსწავლეების 90%-ს სმარტფონი აქვს.